Racha, the fairy tale chapter of Georgia's great book. The vibrant, many-layered world of folklore, ethnography, and legend, a place where even simple cooking has become true art. This land became the cradle of the wanderer woodcraftsmen, masters whose hands turned timber into poetry. ყველას მოსწონს რომ დასახლი. ჩემი წინაპრების აშენებული არის. ჩემ და საამაყოდ მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან ისტორიული სახლი და 100 წელზე მეტს ითვლის. ეს სახლი გახლავთ თითქმის ორი საუკუნის. მთელი ჩემი ბავშვობა გატარებული მაქვს ამ სახლის კედლებში, ამ ეზოში. ეს სახლი არის კავშირი ჩემს წარსულთან, რაჭულ არქიტექტურასთან, კულტურასთან და ტრადიციასთან. ამ სახლში ვიზრდებოდი ბავშვობიდანვე, ბაბუა მასწავლიდა თუ როგორ უნდა დამეყენებინა ღვინო. ოდა სახლები საინტერესო იმითი არის, რომ შეიძლება დაშალო და გადაიტანო სხვაგან. რაჭული ოდები ცნობილი იყო თავისი მოჩუქურთმებული აივნებით. ჭვირვილა აივნები ერქვა და ორნამენტების სამოჭრა ხელით ხდება. მზის სიმბოლო არის, ჯვარის სიმბოლო არის, მტრედის სიმბოლო, ძალიან ბევრი ისეთი რაღაცებია ჩაქსოვილი შიგნით. ერთი ოთახი დავიკავე, შემდეგ მეორე, მესამე და ასე მოვიცავე ჩემი ნამუშევრებით. მხატვარი ვარ და დაწყებული, ნუ ფერწერა ქანდაკება, გრაფიკა. ჩემი სახლიც მაძლევს ინსპირაციას. ბაბუა ჩემს აშენებული სახლი 1957 წელს. უნიკალურია იმითი, რომ ურსმანი არა აქვს ამ სახლს, მთლიანად თელაა და აი ამ იერსახეს ვინარჩუნებთ ბოლომდე. როგორც რაჭის ბუნება არის ხელშეუხებელი ეს ეკოსისტემა მაქსიმალურად ავთენტური, ისე არის ხა ეს გარემოც. მინიმალური ჩარევით შემიძლია რაღაცა მაქსიმალურად მდიდარი სურათი დავახვედრო აქ მოსულ ტურისტს. ჩვენი გვარი და ჩვენი ოჯახი არის მომღერალი ოჯახი. გვაქვს დიდი ეზო, გვაქვს ბევრი სიმწვანე, ვენახი. ჩანჩქერები, ტბები, კანიონები. რო ჩამოდის ადამიანი, იმას აქაური კულტურა აინტერესებს, ხო? ეს სიძველეა ყველაფერი რა. This is Racha, a place where culture lives in wood and stone, in song and flavor, a place that welcomes you home.